არავინ არ უარყოფს იმას და ხელისუფლებამ მას გამოაცხადა, რომ გარკვეულ ცვლილებებს მოხდება კანონმდებლობაში, რომ უფრო რაღაცნაირად უფრო ლიბერალური გახდეს კანონმდებლობა, მაგრამ არა ისეთი, როგორც ესენ ითხოვენ და ესეც აი ამ ხალხის აი რუსთაველზე შეკრება, ესეც ხელისუფლების ბრალი იყო, იმიტომ რომ 200 კაცი რო იყო თავიდანვე, უნდა ალაგმულიყო იმ უკანონოდ არასანქცირებულ მიტიკთან დაკავშირებით. ამ ხალხს უნდა რომ ყველა ნარკოტიკული საშუალების ლეგალიზაცია მოხდეს და ამის საწარმოები შეიქმნას, ამას ითხოვს თეთრი მაური და გირჩიც და ამიტომ 200 ნარკობარიგის ჭკუაზე არ უნდა იაროს ხელისუფლება. გირჩი ითხოვს, თუმცა თეთრი ხმაური ასე პირდაპირ არ არის. თეთრი ხმაურიც ითხოვს, მე სტუდიაში ვიყოფილვარ ამ ხალხთან და ვუთხვიათ რომ პირიქით ეს სასარგებლოც არისო და რა მოხდა კაცო, შაქარითაც შეიძლება დაიღუპოს ადამიანი და ჰაერით რო ჩაისუთქო ბევრიო, იმითაც შეიძლება დაიღუპოსო და ამ ხალხს კიდე ერთხელ მოვა და ჩვენი გენოფონდი ახლა რო ვლაპარაკობდით, ისედაც ძალიან ძიმე მდგომარეობაშია და ესეთი პოპულარიზაცია, ერთადერთი თქვენი ტელევიზია და მადლობა უნდა თქვა რომ სადაც მართლა ღედაღამე კი არა, იშვიათად თუ ნახავ ამ ხალხს და მიდის ესე იგი ამ ხალხის პოპულარ პიარი ყველა ეთერებში და ნარკოტიკული საშუალების პიარიც. ესე იგი გვიმტკიცეს ტელე იმედი რომ თურმე რა კარგია ნარკოტიკული საშუალებები, მარიხუანა და აი ამას უსმენს ახალგაზრდა თაობა, რომელიცაც სამსახური არ აქვს, უმუშევარია და მე ესენი დეპრესიაში ვარდებია, ჩავარდილი ხალხი აი ამ ნარკოტიკ საშუალებას მოიხმარს და ნადგურდება ჩვენი გენოფონდი.